გამარჯობათ მეგობრებო, დღეს ვისაუბრებთ საცირკულაციო ტომბებზე და ვეცდებით რომ მაქსიმალურად ბევრი რაღაცა ჩავატიოთ ამ მოკლე ვიდეოში. საცირკულაციო ტომბოები ყველას მოგეხსენებათ არის ერთ-ერთი მიზნით იმისთვის რომ თბომატარებელი გათბობის და ცხელწყალმომარაგების სისტემებში ატრიალოს და გადასცეს სითბო მოხმარებელს. მხოლოდ ამისთვის არის რომ ცირკულაცია შექმნას. სულ არსებობს ძირითადად 4 ტიპის ტომბოები და ამ ტიპებს განვიხილავთ ჩემთვის ძალიან საპატივცემულო და ალბათ ყველაზე მაგარი ნასოსების ტომბოების საცირკულაციო და არა მარტო ტომბოების Grundfos-ის დანიური კომპანია Grundfos-ის მაგალითზე. არსებობს სამსიჩქარიანები, რომლებიც ძალიან აქტიურად გამოიყენება საქართველოში. Grundfos-ის ხაზი არის UPS-ებს ეძახიან. არსებობს ახლა მაინდამაინც Grundfos-ზე ვლაპარაკობთ, მაგრამ აქ რა თქმა უნდა ძალიან კარგი ტომბოები არის Willows-ი, არის Dabis, არის სხვა ძალიან კარგი ტომბოები, რომლებიც აქტიურად გამოიყენება ზოგადად საქართველოში და მთელს მსოფლიოში. არის ძალიან ბევრი გერმანული, იტალიური კარგი ტომბოები და არ ჩამოვთვლი. უბრალოდ მე ერთ-ერთი ავირჩიე და ესე დავარქე UPS-კები სამსიჩქარიანი. არის მეორე ტიპის სიხშირული. უბრალოდ დანარჩენი ყველა სიხშირულია, რას ნიშნავს სიხშირული? სიხშირული ნიშნავს ისეთ ტომბოებს, რომელსაც შეუძლიათ რომ სიხშირე, ბრუნვის სიხშირე არეგულირონ. ანუ მოგეხსენებათ არის ასე ვთქვათ დენი მიეწოდება გარკვეული სიხშირით ნებისმიერ მოხმარებელს, მათ შორის ტომბოებსაც, რომელიც ჰერცებში იზომება და მუდმივად, ასე ვთქვათ, ეს დამოკიდებულია სიხშირე იმაზე თუ ასე ვთქვათ ჰიდროელექტროსადგურებში, ზოგადად ელექტროსადგურებში, თბოელექტროსადგურებში რა სიჩქარით მოძრაობს, ტრიალებს, ბრუნავს გენერატორი. და ძირთად ეს არის 50 ჰერცი ხოლმე, ხო? და ეს 50 ჰერცი რას ნიშნავს, რომ წამში იგი 50 ბრუნს აკეთებს. შესაბამისად ამ ტომბოებს აქვს საშუალება რომ თვითონ არეგულირონ, თვითონვე დაუკლონ სიჩქარეს, ბრუნვის სიჩქარეს და ასე შემდეგ და შესაბამისად არეგულირონ თავისი სიმძლავრე, დაუკლონ წნევას, დაუკლონ ხარჯს და ასე შემდეგ. ასეთ ტომბოებს ჭკვიან ტომბოებსაც, ანუ სიხშირულ ტომბოებსაც უწოდებენ. სულ 3 ტიპის არსებობს. ძალიან გვანან ესენი ერთმანეთს, მაგრამ ნუ მაინც ესე ეცდილობენ კომპანიები რომ წინ წავიდნენ. არსებობს ეგრეთ წოდებული ალფას Grundfos აქვს ალფას ხაზი, ეს არის ალფა 2-ელი, ალფა 2 და ალფა 3. ყველაფერს განვიხილავთ ჩვენ ამ ვიდეოში. მაშასე დავიწყოთ მეგობრებო, სანამ გადავალთ უშუალოდ აი ამ რეჟიმებზე, სანამ ვისაუბრებ, ორივე სიტყვით შეგახსენებთ, რომ ტომბოებს, საცირკულაციო ტომბოებს რა მიზანი აქვთ, რაისთვის არსებობენ რა. ისინი გამოიყენებიან დახურულ გათბობის სისტემებში. შეიძლება ღიაც იყოს, მაგრამ ღიები ძალიან იშვიათია და ამიტომ სულ დახურულ სისტემებში გამოიყენება. მეორე, საცირკულაციო ტომბოს წყალის სიმაღლეზე არა აქვს. ანუ მოდი ძალიან ბევრ ქართველს მაინც ეშლება რა სპეციალისტებად ირქმევენ თავს და გონიათ რომ ამ ტომბოებს რაღაც სიმაღლეზე აქვთ წყალი. კოლეგებო, სიმაღლეზე წყალის ვერ აიტანს ეს ტომბო, ძალიან სუსტია. მისი ერთადერთი დანიშნულებაა რომ აღძრას მოძრაობა. მეტი არაფერი. აღძრას მოძრაობა დახურულ სტატიკურ სისტემებში. სიმაღლეზე ის ტომბოები, რომელსაც სიმაღლეზე აქვთ წყალი, ისინი არ არიან, ისინი არ აცირკულირებენ წყალს. ისინი ატმოსფერულ სიტუაციებში, ანუ ღია ატმოსფერულ სიტუაციებში, როდესაც ატმოსფერულ დაწნევა მათ აწვებათ, ანუ მუდმივად აწვებათ ერთი ატმოსფერო, ანუ 10 მეტრი წყლის სვეტით, წარმოიდგინეთ, მათი დაწნევა რამდენად უნდა აღემატებოდეს ატმოსფერულ წნევას, რომ მათ აწიონ წყალი. ამ ტომბოებს ისეთი სუსტები არიან, რომ ატმოსფერულ წნევაზე დაბალი წნევის შექმნა შეუძლიათ მხოლოდ და ვერანაირად ისინი ატმოსფერულ წნევაზე ვერ აწევენ წყალს, ეს დავიმახსოვროთ. ანუ დახურული რკალია, აქ და ეს დახურულ რკალში ატრიალებენ აი ამ ასე ვთქვათ თბომატარებელს, ანუ წყალს და რა სიმაღლეც არის
ასე ვთქვათ, ასატანი იმ სიმაღლე არის მეორე მილი დაღმავალიც. ანუ წნევა თანასწორდება. ამიტომ ფაქტიურად არავითარი წნევას იგი არ ქმნის, იგი უბრალოდ აღძრავს მოძრაობას. ანუ აქედან გამომდინარე მესამე წესია. არა აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა შენობის სიმაღლეს. მნიშვნელოვანია არა სიმაღლე, არამედ მილის სიგრძე, მისი შიდა დიამეტრი, თუმატარული სიჩქარე და მილის შიდა სიწახნაგი. რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ ესენი ქმნიან მოძრაობის წინააღმდეგობას. ამას ჩვენ უწოდებთ ჰიდრავლიკურ წინააღმდეგობას. ასევე დინამიურ, ანუ არსებობს სტატიკური წნევა და დინამიური წნევა. დინამიკურ წნევას, ანუ მხოლოდ დინამიკაში, ანუ მოძრაობაში გადასალახ წნევაზეა საუბარი. აი ამ წინააღმდეგობას თუ გადალახავს, მაშინ მოძრაობა იქნება. ანუ ცირკულაცია იქნება. სწორედ ამ პარამეტრით ვარჩევთ საცირკულაციო ტუმბოს. და ბოლოს, რაც უკვე ვილაპარაკეთ, საცირკულაციო ტუმბო მხოლოდ ჰიდრავლიკური წინააღმდეგობის დაძლევას ემსახურება და არა წყლის სტატიკური დაწნევის შექმნას. ანუ ის წნევას ვერ შექმნის, უბრალოდ გადალახავს ჰიდრავლიკურ წინააღმდეგობას. მადლობა. შემდეგი. მინდა ორიო სიტყვით ასევე შეგახსენოთ, როგორ უნდა შევარჩიოთ ტუმბო. რამოდენიმე მეთოდიზე ვისაუბრეთ წინა ვიდეოში და გავიმეორებ. უკვე დიდი ხანია, რომ აყენებენ ამ საცირკულაციო ტუმბოებს და ძალიან ადვილი ხდება მისი შერჩევა. 100%-იანი შედეგები როდის არის? 4 კილოპასკალიანი. ანუ 0.4 ატმოსფერო, 0.4 ბარი. ეგრეთ წოდებული 25-40 სარაკოვკები, ანუ 4-იანებსაც ეძახიან მათ. ასეთი ტუმბოები, ანუ ეს რას ნიშნავს 4-იანი? ნიშნავს, რომ მაქსიმალური დაწნევა არის 0.4 ატმოსფერო, ანუ 4 მეტრი წყლის სვეტით. აი ასეთი ტუმბოები 150 კვადრატულზე დაფიქრებაც არ უნდა, მეცაც გეტყვით 200 კვადრატულზე დაფიქრებაც არ უნდა ისე კოხტად და ლამაზად წავა. 6-იანები უკვე ნახე, 6-იანები, ანუ 4-იანი კი არა, 0.6, ანუ 6 მეტრიანი, 0.6 ატმოსფეროიანი, ანუ 6 კილოპასკალიანი ტუმბოები უკვე თავისუფლად შეგვიძლია 300 კვადრატულამდე დავაყენოთ. ეს რაზე გულისხმობ ხა როგორი შენობებისთვის, იცი? სტანდარტულ შენობებისთვის არ არის თქვათ, შეიძლება 300 კვადრატული იყოს, ძალიან არასტანდარტული, მაგალითად სიგანეში იყოს 3 მეტრი და 30 მეტრი იყოს, რა ვიცი, სიგრძეში. ასეთ არასტანდარტულ ბინებში ვერ შევარჩევთ ასეთ ტუმბოებს, რადგან მაშინ უკვე უნდა დავთვალოთ, მაგრამ აი სტანდარტული მართკუთხა, ოთხკუთხედი, სადაც სიგრძე და სიგანე მეების, რა ქვია, შენობის ფართი არ არის რაღაც სასწაული, მაგ შემთხვევაში ნამდვილად გამოდგება ასეთი დათვლა. და ბოლოს 80-იანი საცირკულაციო ტუმბოები ფაქტიურად 600 კვადრატულამდე ასეთ სტანდარტულ ფართებში გამოიყენება. თუ ძალიან გინდათ რომ დათვალოთ, ორ მეთოდს შემოგთავაზებ დათვლისას. პირველი მეთოდი არის, რომ საერთოდ ტუმბოს აქვს ორი პარამეტრი. პირველი პარამეტრი არის წნევა, მეორე პარამეტრია ხარჯი. მეტი აფერი არა აქვს. პირველ მეთოდში, რომელსაც შემოგთავაზებთ, არის რომ ხარჯი გამოვიანგარიშოთ და წნევა თითქმის ერთდაიგივეა ხოლმე, როგორ ვანგარიშობთ ხარჯს. რამდენი ლიტრი წყალი უნდა გადაკაჩოს საათში ჩვენმა საცირკულაციო ტუმბომ. ძალიან მარტივია რა. თუ ვიცი რა სითბო უნდა მივაწოდო, მაგას გავყოფ 1.163-ზე, აი. რა არის? ეს არის წყლის კუთრის სითბო-ტევადობა, ანუ რამდენ სითბოს დაკავება აღება შეუძლია ჩვენს წყალს და ეს გავამრავლოთ ასე ვთქვათ ტემპერატურულ გრადიენტზე, ანუ ასევე მას უწოდებენ დელტა ტეს, ანუ რა არის ეს არის პადაჩასა და აბრატკის წყლების ტემპერატურას შორის სხვაობა. ძირითადად ეს არის ხოლმე 15-20 გრადუსი,
რადიატორების სისტემებისთვის და მაქსიმუმ 10 გრადუსი თბილი ატაკისთვის. ანუ უნდა ჩასვა ან 15 ან 10. ხო და ჩასვავთ აქ და მიიღებთ რამდენი წყალი უნდა მივაწოდოთ სისტემას, მიაწოდოს სისტემამ სტუმბომ იმისთვის რომ მოგცეს ესა თუ ის სითბო. ეს პირველი ვიცით. ეხლა მეორე პარამეტრი არის უკვე რა წნევით უნდა მიაწოდოს. რასთვის ჭირდება წნევა? იმისთვის რომ გავიგოთ გადალახავს თუ არა ჩვენი სისტემის წინააღმდეგობას ჩვენი ტუმბო. აი ამისთვის გასაგებად. იცოდეთ რომ თითქმის არასდროს, აი უიშ 99% შემთხვევებში სტანდარტულ ბინებში და იმ კვადრატულობაში, რაც წინა სლაიდზე გაჩვენეთ, 2 მეტრი არის მაქსიმალურად რაც გადასალახი აქვს ხოლმე. თუ სწორად შევარჩევთ მილის დიამეტრებს, თუ სწორად შევარჩევთ სისტემის, ასე ვთქვათ, განლაგებას, მაგ შემთხვევაში 2 მეტრი წყლის სვეტით, ანუ 0.2 ატმოსფერო არის ყველაზე მაქსიმალური დანაკარგები ხოლმე ჰიდრავლიკური წინააღმდეგობის. ამიტომ ძალიან მარტივად ისევ შეგვიძლია ამ პარამეტრებზე შევარჩიოთ. თუ ძალიან გინდათ რომ მეორე პარამეტრიც დაითვალოთ, მაშინ პირველი პარამეტრი, ანუ წყლის ხარჯი გამოთვლილი გვაქვს, აგერ რა ბატონო ჩემო, მაგრამ თუ მაინდა-მაინც ჰიდრავლიკური წინააღმდეგობაც გინდა დათვალოთ, მარტივ ფორმულას გვთავაზობს ძალიან ცნობილი კომპანია Villo, ასე გვეუბნება რომ თუ გინდა გამოითვალოთო, მაშინო ერი გაამრავლეთ L-ზეო და გაამრავლეთ K-ზეო და გვეუბნება რომ ერი არის წყლის დანაკარგები მეტრზე, 1 მეტრს ზოგადად 1 მეტრ სისტემის მონაკვეთზე, ეს არის 0.015 მეტრი წყლის სვეტი, ანუ 1 მეტრზე კარგავს 150 პასკალს. 150 პასკალს. ესო გაამრავლეთო, ეს ხო 1 მეტრზეა, გაამრავლეთო, რამდენი მეტრიც არისო, პადაჩა აბრატკა. ყველაზე შორს მდებარე მონაკვეთი, ანუ ყველაზე ხო არის რაღაც მაგალითად ტუმბო აყენია სადღაც და იმ ტუმბოდან, ანუ ქვაბიდან, ხო? ქვაბთან ახლოს არის, ხო, ტუმბო? ქვაბიდან ყველაზე შორს მდებარე წერტილი სისტემაში რადიატორი იქნება თუ სხვა ნებისმიერი და იქიდან პადაჩა და აბრატკა რამდენიც არისო, მაგდენი მეტრი არის, ესე იგი ყველაზე შორი ისა და მაგაზე გაამრავლოთ. ანუ 0.015 გავამრავლოთ, მაგალითად 100 მეტრაზე და გაამრავლოთ K-ზე. K არის ეგრეთ წოდებული შესწორების კოეფიციენტი, რომელიც გვეუბნება ადგილობრივი დანაკარგები ქვია, ადგილობრივი დანაკარგები. რა არის ადგილობრივი დანაკარგები? ადგილობრივი დანაკარგები არის მაგალითად წნევის დანაკარგები ფასონურ ნაწილებზე, კუთხოვანებზე, სამკაპებზე, მუხლებზე, პერეხადნიკებზე, მუფტებზე, სხვა, ასე ვთქვათ, ჩამკეტ მარეგულირებელ არმატურაზე. აი ეს ყველაფერი რო გავითვალისწინოთო, გაამრავლეთო იმ შემთხვევაში, თუ მარტო ჩამკეტი ონკანები აყენია. ჩაულებრივი შარაუები, მაშინ 1.3-ზეო. თუ აყენია დროსელირების ან თერმოსტატიკური ონკანები, ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ არა მექანიკური გადაკეტე გადმოკიდე, არამედ ავტომატურად იკეტება, მაგალითად რადიატორებზე აყენია ხოლმე თერმოსტატიკულები, ან შეიძლება აიყენოს კოლექტორებზე, ასე ვთქვათ, სერვოპრივოდები. ამ შემთხვევაში იზრდება ხოლმე წინააღმდეგობა, იმიტომ რომ ისინი პირდაპირ იკეტებიან და იღებიან, ნელ-ნელა შვებიან ამას. და აქედან გამომდინარე უჭირს, კარგავს ბევრ ენერგიას ხოლმე ტუმბო. ამიტომ თუ გინდათო რომ ესეთები თუ დააყენოთო, მაშინო აი აქ უკვე რასაც მიიღებთ, გაამრავლეთ 2.2-ზეო და თუ საერთოდ ძალიან ესეთი თერმოსტატიკულიც აქვს, დროსელირებაც გაქვს, იქ ჩამკეტები იღება, რაღაცა სხვა პლესენი მოძრაობებია, მაშინ 2.6-ზე გაამრავლებ. ამას თუ გინდა უკვე გაიგებ როგორც წნევას, ჰიდრავლიკურ წინააღმდეგობას, ასევე ხარჯს და როცა ეს ორივე პარამეტრი ვიცი, მე შემიძლია შევარჩიო ტუმბოები და როგორ? აი სწორედ ისე როგორც საუბრობდით, ნახეთ, აი აქ ხო ვთქვით, რომ რეჟიმები გვაქვს, აი UPS-ი α2L, α2, α3. ესენი ყველა განირჩევა თავისი აი ამ ხარჯისა და
ჰიდრავლიკური წინააღმდეგობის რეჟიმებით. აი. აჰა. შეხარჩევი ბატონო. მოდით დავიწყოთ პირველი. პირველია UPS. რა არის UPS? UPS არის Grundfos-ის ესეთი ხაზი ტუმბოების, რომელსაც სამ სიჩქარეას უწოდებთ. სამი სიჩქარე აქვს. პირველი სიჩქარე, მეორე სიჩქარე, მესამე სიჩქარე. ეს რა არის? აი ეს რაც გამოვიანგარიშეთ. ჰიდრავლიკური წინააღმდეგობა არის ვერტიკალურ გრაფაზე, ხოლო ჰორიზონტალურზე კი გვაქვს მეორე. აი ეს ხარჯი. ანუ ნახე რას გვეუბნება? ეს გრაფა გვეუბნება, რომ მეორე სიჩქარეზე ჩვენი ტუმბო თუ სისტემას წინააღმდეგობას უწევს 5 მეტრს, ანუ 0.5 ატმოსფეროს, ჩვენ ხო გამოვიანგარიშეთ აქ, რამდენს უწევს. და ვთქვით, რომ თქვათ არის 2 მეტრი. ხო, 2 მეტრია. აი 2 მეტრი თუა, აი 2 მეტრი, აი 2. 2 მეტრი თუა, მაშინ პირველ სიჩქარეზე თუ დავაყენებთ, ტუმბო მოგცემს 0.6, ანუ 600 ლიტრს წყალს საათში. თუ მეორე სიჩქარეზე დავაყენებთ, მოგცემს ბოდიში სად ვიყავით, ხო, 0.5 ხო. მეტრი კუბი საათში, კი ბატონო, ხო, სწორედ თუ ყურებ, ხო, სწორია. მგონი სწორად ხედავ, აქ ცოტა ბუნდონად ჩანს, მაგრამ ანუ სხვადასხვა ხარჯს გვაძლევს სხვადასხვა სიჩქარეზე ერთ და იგივე წნევის დანაკარგების დროს. მეტია წნევის დანაკარგები ნაკლებ წყალს მოგცემს. მეტია წნევის დანაკარგები ნაკლებ წყალს მოგცემს. მეტია ნაკლებ წყალს მოგცემს. და თუ მეორე სიჩქარეზე 5 მეტრია წნევის დანაკარგები, იგი არ მოგცემს წყალს. აი რაშია საქმე. 6-ია მესამე სიჩქარეზეც არ მოგცემს წყალს. ანუ ჩვენ უნდა დავითვალოთ რა წინააღმდეგობას უწევს სისტემა და ვნახოთ რამდენ წყალს მომცემს ესა თუ ის ტუმბო სხვა სიტუაციებში. და მე უკვე მეწოდინება, ეხლა მე ხო ვიცი რამდენი წყალია, ხო გამოვიანგარიშე რამდენი წყალი უნდა მივაწოდო სისტემას, რომ ის სითბო მომცეს, რაც მჭირდება. ნუ შესაბამისად შევარჩევ ისე ტუმბოს, მაგრამ ეს არის UPS-ები, ანუ სამ სიჩქარიანი. ეხლა ვნახოთ შემდეგი რა არის? შემდეგი ტუმბო არის სიხშირული, α2L. აბა ვნახოთ ეხლა α2L რა ამბავია ჩვენს თავს. აი, α2L. α2L-ს აქ ხო ქონდა სამი სიჩქარე. პირველი, მეორე და მესამე. მეტი არაფერი არ აქვს. всё, ვებს ვერ უზავთ სხვას, ეს არის ჩვენი ტუმბო. α2L-ს აქვს არათუ სამი სიჩქარე, არამედ აქვს ბევრად მეტი. აი უყურეთ რა ხდება. აი ხედავთ აი ეს ხაზი, ნახეთ, აი ეს ხაზი. აი ეს ხაზი, ნახეთ, რა მოუვიდა, აი სიჩქარები ისევ გვაქვს. ისევ გვაქვს სამი სიჩქარე სიხშირულ α2L-ში. აი პირველი სიჩქარე. აი მეორე სიჩქარე და აი მესამე სიჩქარე. სხვადასხვანაირი პარამეტრები გაუხდა, ნახე, უფრო გაფრთხილდა, ნახე. აქ ჩვენ მქონდა დახრილი, უფრო დახრილი ხაზები. აქეთ α2L უფრო გაფრთხილდა. ეს ძალიან კარგია, მეგობრებო, და რატო? მოდი ვნახოთ რატო. აქ როცა უფრო დახრილია, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ მაგალითად გვიყენია მეორე სიჩქარეზე და ძალიან კარგად მუშაობს, აი მაგალითად ჭირდება რაღაცა 1.5 კუბი საათში და მაძლევს აი ამ 1.5-ს. როგორც კი თუ მაგალითად რამე დავკეტეთ, აუცილებლად მოიმატებს ჰიდრავლიკური წინააღმდეგობა სისტემის. დავკეტეთ. შეეწინააღმდეგა სისტემა. მაგალითად რადიატორში ავტომატურად დაიკეტა თერმოვენტილი. რა ხდება? წნევა ჰიდრავლიკური წინააღმდეგობა მოიმატებს, აი აქ ხო ვიყავით? აი აქ. ავიდა აქამდე ჰიდრავლიკური წინააღმდეგობა და უკვე აღარ მომცემს იგივე წყალს. იმიტომ რომ დახრილი მაქვს ხაზი.
აბა ეხლა ვნახოთ აქ რა ხდება. აი თქვათ აქ მიყენია, აი მეორე სიჩქარეა, აი ეს არის მეორე სიჩქარის ხაზი. მაგალითად მეორე სიჩქარე ხო, მაგალითად აი 2.5-ზე მაძლევს, თქვათ 1.4-ს და მაწყობს ეს. როგორც კი დაიკეტება ისევ რადიატორები, აი დაიკეტა. აიწია. თქვათ ხო, მოდი ასე ვქნათ, აი აქ ვიყავი 2.0 მაქვს, ხო თქვით რომ 2-ია ყველაზე ისა, აი მაძლევს რაღაცა მას, ხო, წყალს. აიწია წნევამ, დაიკეტა, მომცემს ცოტა ნაკლებს. ანუ რახან ძალიან დახრილი არ არის. სხვაობა ხარჯს შორის არ იქნება ისეთი რადიკალური. ანუ უფრო სტაბილური სიტუაცია მაქვს. აი ამ სიტუაციაში. ეს რაც შეეხება სამ სიჩქარეს. აი სამი სიჩქარე. აჰა. აგერ არის სამი სიჩქარე. მაგრამ ალფა 2L-ს კიდევ აქვს სხვა რეჟიმები. კერძოდ ორი დამატებითი რეჟიმი აქვს. ეს არის. აი ეს რეჟიმი ნახეთ 1 2 ნახე სწორი რეჟიმებია, განადახრილი. ამას უწოდებენ მუდმივი წნევის რეჟიმებს. აი წნევა არ იცვლება. რაც არ უნდა ჩვენ ხარჯი ვცვალოთ, აქეთ იქით. წნევა დარჩება მუდმივი. არ შეიცვლება წნევა. და არის ეგრეთ წოდებული პროპორციული, ნახეთ აი ეს ორი ხაზი, მაღლა რომ მიდის. პროპორციული რეჟიმები. ამ შემთხვევაში თუ შეიცვლება სისტემის პარამეტრები, ანუ თქვა დაიკეტა, გაიღო, მაგ შემთხვევაში ტუმბო ავტომატურად სიხშირეს დააგდებს და ნაკლებ წყალს მოგცემს. აი ესეთი ორი რეჟიმი დაემატა. ალფა 2L ქვია ამას, რატო ქვია ალფა 2L, იცით? იმიტომ რომ L არის ლიმიტი, ანუ შეზღუდულიო. ანუ რატოა შეზღუდული? ესე უწოდეს, იმიტომ რომ ალფა 2 და ალფა 3 უფრო გაფართოებული რეჟიმებია და ეხლა ვიგეთქვით რატოა გაფართოებული. იგივე ყველაფერი იგივეა ალფა 2-საც, რას ალფა 2L-ს. უბრალოდ აი ამ ორი ხაზის ამ ორი მუდმივი წნევის რეჟიმის გარდა კიდე აქვს მესამე მუდმივი წნევა და ალფა 3-ს ხო, ბოდიში ალფა 2-ს კიდევ აქვს ხო ეს მუდმივი ორი წნევა და კიდე აქვს პროპორციული მესამეც. ხო. და კიდე ალფა 2-ს აქვს ეგრეთ წოდებული სისტემა ავტოადაპტი. ანუ იდეაში ეს არის სისტემა, რომელიც რო დააყენებ ავტოადაპტზე ამ NAS-ს თვითონ განსაზღვრავს რომელ სისტემაზე ადაპტირდეს და როგორ მასაკეთებს. მაგრამ ეს ავტოადაპტი მარტო მუშაობს აი ამ პროპორციულ სისტემებში, იმიტომ მუდმივში ვერ მუშაობს. აქედან გამომდინარე პრობლემები აქვს, მე რომ მკითხო, იმიტომ რომ ყველგან ვერ გამოიყენებ, ცოტა ხანში გაჩვენებთ, სად შეგვიძლია გამოვიყენოთ ესა თუ ის სისტემა. და მესამე არის ალფა 3. ეს ნიშნავს, რომ იგივეა რაც ალფა 2, უბრალოდ ერთი რამე დაამატეს, რომ ვითომ მას შეუძლია გარკვეული ისა აქვს, აპლიკაცია აქვს, იმაში მობილურში დააყენებ და მას შეუძლია რომ თვითონ დაიანგარიშოს და დააბალანსიროს და გითხრას თვითონ რადიატორზე რამდენი წყალი უნდა მივიყვანოთ, რომ ბალანსი. ანუ ალფა 3 აი რომ გითხოს სრული სისულელეა. ალფა 2 არის, ну ალფა 2L-იც სრულიად საკმარისია, ანუ მეტი აფიარში არ ჭირდება. ალფა 2, ну კარგია, ავტოადაპტის შემთხვევაში, ზოგიერთ შემთხვევაში გამოგვადგება. მაგრამ ну სიხშირულ ტუმბოებში პირველი ვერსია სიხშირულ ტუმბოების სრულიად საკმარისი. ანუ როცა გეტყვიან რომ ჭკვიანი NAS-ია, არ უნდა იკითხვა რომელი სერია, რა სერია ჭკვიანია, იცოდეთ რომ მას აქვს 3 სიჩქარე, როგორც ჩაულებრივ NAS-ებს, აი პირველი, მეორე და მესამე და ასევე აქვს მუდმივი წნევის რეჟიმები, რო წნევა არ იცვლება და პროპორციული რეგულირების რეჟიმები, სადაც თვითონ აგდებს სიხშირეს, ანუ თვითონ თუ დაიკეტება სუნთლად ყველაფერი, უბრალოდ 0-ზე დასვავს თავის სიხშირეს. ანუ სიხშირეს არეგულირებს. აქ
წნევა არის მუდმივი და წყალს სხვადასხვა რაოდენობით გვაძლევს. ეხლა ვნახოთ რა შემთხვევებში გვჭირდება ესა თუ ის რეჟიმი. მეგობრებო, იცოდეთ, აი ეს რეჟიმი, ანუ UPS-ები სამიანი, არის უნივერსალური რეჟიმი. იგი ამას არ აქვს მნიშვნელობა თბილი ატაკში გააკეთებთ, რადიატორებში გააკეთებთ, ფანკოილებში გააკეთებთ თუ რა სად რა რეჟიმში გაუშვებთ, UPS-ები, ანუ სამსიჩქარიანი насосები ყველგან მიდის. უბრალოდ ზოგიერთ შემთხვევაში ნაკლებად ეფექტურია. რატომ? იმიტომ რომ თუ არის ავტომატური დახურვა, გაღება, რეგულირება და ასე შემდეგ, რაც ხშირია მაგალითად თბილი ატაკში და ასე შემდეგ, UPS-ები ვერ ადაპტირდება რა, იმიტომ დებილია ეს насოსი და ხან ერთ რაოდენობის წყალს მოგცემს, ხან მეორეს, ხან მესამეს და ეს თქვათ რეგულირებისთვის საკმაოდ რთული ხდება. მაგრამ აი მაგალითად ძალიან ძნელია რომ ეს მიიღდე. იმიტომ რომ მაგალითად თბილი ატაკში ისეთი ინერციულია სისტემა, რომ ესეთი დიდი ხანი ინარჩუნებს სითბოს, რომ ხანდახან თუ ნაკლებ წყალს მისცემს სისტემას, ამას თქვენ ძალიან ძნელია რომ ეს გაიგოთ. სულ უნდა გაჩერდეს ცირკულაცია, რომ მაგრამ შეიძლება ესეც სულ გაჩერდეს ცირკულაცია, მაგრამ იშვიათია ასეთ, ამიტომ ძალიან შეგვიძლია ვთქვათ, რომ UPS-ები ფაქტობრივად ნორმალურად მუშაობს ყველა სისტემაში, ანუ იაფიანი насосები ნორმალურად მუშაობს. მაგრამ როგორც აღნიშნეთ, ნაკლებად ეფექტურია, მეტ დენს წვავს მაგალითად. აი ეს რეჟიმი მუდმივი, ეს ნახე, ეს სწორი ხაზები როა, მუდმივი წნევის რეჟიმები ძალიან ეფექტური არის თბილი ატაკისა და ზოგადად კოლექტორული სისტემებისთვის, მაგალითად თბილი ატაკისთვის. რადგან რაც არ უნდა გადაიკეტოს, სადაც არ უნდა რამე გადაიკეტოს, წნევა დარჩება იგივე და მაგალითად თუ ისე მოხდა რომ თბილი ატაკის ხო არ არის ისე რომ აი მანძილი იმის რა ქვია მილების თბილი ატაკის ყველგან ერთი ხო არა გვაქვს. ზოგან უფრო გრძელია, ზოგან უფრო მოკლეა, ზოგი არის თქვათ 30 მეტრი, შეიძლება 40 და მეორე იყოს 80. ამ შემთხვევებში წნევის მუდმივობა ძალიან კარგია, იმიტომ რომ რაც არ უნდა გადაიკეტოს, აი გრძელ მონაკვეთებზე წყლის მოძრაობა არ შეწყდება. იმიტომ რომ წნევა არ იცვლება. წნევა ერთი და იგივეა და შესაბამისად ძალიან კარგად მუშაობს ამ შემთხვევაში. რაც შეეხება აი ამ რეჟიმს, პროპორციულ რეჟიმს, აი ამ რეჟიმს, როდესაც წნევას აგდებს, ხო, თვითონ насოსი. ეს სისტემები ძალიან კარგი არის ჩიხურ აი ორმილოვან სისტემებში. რადგან იქ არა გვაქვს საშიშროება, რომ მთლიანად გადაიკეტოს რამე, ერთი რადიატორი გადაიკეტება, მეორესკენ, ასე ვთქვათ, მოხდება ცირკულაცია. ამიტომ იქ თუ წნევა ოდნავ და ეცემა რადიატორულ სისტემებში, იმიტომ რომ დიდი მანძილები არა გვაქვს. აქ ეკონომიას ნამდვილად ვნახავთ ეკონომიას. ვარიანტი არ არის, რომ რაც არ უნდა დაეცეს ეს სისტემა, მაინც მოხდება ცირკულაცია და ეფექტურად და ეკონომიურად. ეხლა ორი სიტყვით გეტყვით რა ავტოადაპტის შესახებ. ავტოადაპტი აი მოგახსენეთ რომ არის ესეთი სისტემა, რომ თვითონ ადაპტირდება, მაგრამ ეს ადაპტირება ხდება მხოლოდ პროპორციულ ნაწილში. მუდმივი წნევის ნაწილში ეს ადაპტირება არ ხდება და ეს არის ძალიან დიდი მინუსი. იმიტომ რომ ავტოადაპტირო დავაყენოთ ნებისმიერ პროპორციულ სისტემაში, მაგალითად მაშინ ჩიხურ სისტემაში იგი მშვენივრად იმუშავებს, მაგრამ თუ დავაყენებთ მუდმივი წნევის რეჟიმში ავტოადაპტს, მაგალითად თბილი ატაკზე, ავტოადაპტმა შეიძლება პრობლემები შეგვიქმნას და არა კორექტულად იმუშაოს, იმიტომ რომ იქაც მუდმივად ასე ვთქვათ ცვლის სიხშირეს თავისი მუშაობისას. მადლობა მეგობრებო, წარმატებები.